მოგესალმებით მეგობრებო. მე უბრალოდ ცნობი, ეს არის Blox Fruits-ის ახალი ვიდეო და ნახეთ რატომ შემოვიდი Blox Fruits-ში. შეხედეთ ამას. Blox Fruits-ი გადაიღე 1 საათის წინ, მე 2 საათის წინ Blox Fruits-ი გადაიღე ხო, მე 1 დღის წინ Blox Fruits-ი დადედა 4 კა ლაიქი ჩემზეაო. აბა გამოვიში 4000 ლაიქი, ნახოთ ერთი. რამდენი თქვენ შენზეა 4000. თუ არ იქნება 4000 ლაიქი, ვიპოვ 20000 და ერთი. კაი ხუმრობა ის, მაგრამ მაინც და ლაიქით ბარე. ეს კიდე უცნობია, აი სულ სხვადასხვა ადამიანი Blox Fruits-ი გადაიღე, კიდე Blox Fruits-ი მაქსიმალურამდე აიკაჭა და ვიდეო და 1700 ლეველი ნეოტრენზე გადაღებ ვიდეო ხო, ეს ამასაც დავდები რატომაც. მე Blox Fruits-ი გადაიღე, Blox Fruits-ი გადაიღე, Blox Fruits-ი გადაიღე უფრო ხშირად, Blox Fruits-ი გადაიღე, Blox Fruits-ი, Blox Fruits-ი, ნუ ბლაიშ დამიჯებეი ვთავ. ეგ კიდე მიცხრიო. Blox Fruits-ი, ნუ მაპა გეტყვი, მაგარი მაპია. Blox Fruits-ი შედი, Blox Fruits-ი თამაშია, Blox Fruits-ი, Blox Fruits-ი, Blox Fruits-ი, Blox Fruits-ი. მოკლედ, თუ გამრავებ კომენტარია Blox Fruits-ი, ამიტომ დღეს ვთამაშობ Blox Fruits-ს. ძალიან, ანუ რეალურად იმდენი კომენტარი წება Blox Fruits-ზე, მაგდენი ლაიქი რო იყოს, სულ არ დამჭირებოდა თქვენი კომენტარების დაწერა. ისე და ისე გადავიხედე Blox Fruits-ში. მაგრამ მაინც კომენტარი უფრო მეტი არის ვიდრე ლაიქი Blox Fruits-თან დაკავშირებით. ეგ გარეთელი მაიმუნობა. ესე გაჩერებული ვარ აი ამ გილზე, აი ეს მდგომარეობაში ვარ, აი ესეთი მაიმუნობებით და მთავარი ის არის რომ გაგვიხსნა უკვე ახალი რუკა, გაგვიხსნა რა გავხსენი ახალი რუკა 1775 ლეველზე ვარ, ამიტომაც ახლა წავიდეთ. პირველად მივდივარ მაგ ადგილს, ანუ არ ვიცი საერთოდ რა არის, სად არის, როგორ არის და ასე შემდეგ. ამიტომაც წავიდეთ ერთად ახლა ჩვენ, აი ესე ვიყიდოთ ჩვენი ნავი რატომაც არა და დავაწეკით. არც ის შორს არის პიცივში. აგვიარია 1300 მეტრი არ. იქ რა ხდება ნახეთ. ბიჭო, ორი ვიღაცა ხაერში უბათქუნებს ერთმანეთს. ერთი ბუდო არის გასაგები, მაგრამ მეორე წითელი რა უბედურება არის. რა ძალა არის იგი წითელი რო არის. ჩემი, აუ თან ხელა იარღი უჭირავს. რები არიან. ოუ, ახაც რაღაცა ბუდა ყოფილა ნახე. არ მომკლა. არა. ჩემთან მოდის ნახე მაიმუნი. ჩემს მოსეკლავად მოდის. კაი, ფილაც ნავიყო. საიდა მივიდე? აქედან დავიდე? ის უნდა დავაყენო. ვახ, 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 ჩემი ძალიან ცუდა დავამთხვი. პირდაპირ ახლა რომ შემომახტეს. ძალიან ცუდი ამბავი იქნება იქ. მალე, მალე გავიქეცი, გადავიქეცი. ყველაფერი გავაკეთე, როგორ არ შემომარტყავს, თავი ახლა იგარი რა აქ. ვაფშე ის ად არის გაჩინა რომ შირო დამიხმაროს ის კაცი. პირდაპირ პორტალი. ვახ, ში, აა, გამომწერია? თუ პერია, ვინ ახარ? რომელი ხარ? კაცი, აქ რაღაც ზომბი არის, გონი ისა შოთი კორი მგონი? მინდა ხარ? აა, ბევრი გამოწერები არიან აქ შემოსულები. რომელი რაღაცა იქნება ეგეც. კაი, მოუვედით, მოუვედით მისიამდე, თავარ ეგ არის. აქ ვართ. აი ესეთ სამყაროა, რა ხდება საერთოდ აქ გაზიაროა. და საიდან ვიწყებს? ფიშმენი დავიწყებ, რაღაცა თევზი. ე, რა მოხელა იარაკი გაქ. არ არის გაბაგული არანაირად. და ჩი ბოლო რა არის აქ? 1800-ში. ე, ნუ მითხავს მაო რა, გოდნიკა ყოფილა, ბარო, ბარო. იყობი მოკეთ გოდნიკას, რაღაცა უნდა მოქცეო, ნახოთ აბა ერთი რა ამბები არის. მე მიყავართ საერთოდ, სადაც რიძი მოდიო, სადა რიდი, აქ რიდი არის? აქ ის ადგილი ეს სასახლეა ხო? აქ მგონი ის არის აქვია ელექტროძალები რო ის რო გააძლიერო და ეგეთები. ოх, ჩემი კაის. აუ, რა ხელა ტერიტორია ყოფილა აქ. მოიცა, მოიცენიკა. ერთამი ეს დავაბახსოვროთ. რაღაცა ძალიან დიდი ტერიტორია. სად არის? და წავიდა. რიძე მოდიო 100-ზე რა, სად არის რიდი? მაღალ ხო რა. არა, მაღალ არ ჩის აი აქ არის ისე. სადა? სად მოვიდე? ა, ტრიძე მოდიო, მეთქი რიძე მოდი. რას მომძლევს? სპრინგი ფავი? ნუბობები რა შემინდა? ა, რამე ნუბობები მომეციო, კილო. ბომბი. ფლიმი. არა, აქვს სპაიკი. უბა, სერიოზულ რაღაცებს ვაძლევ ძალი. გაგიჟდება, ბარიერი ხორმი ცოშ, ახლა დარკი. დარკია. სენტი. აის, ყველაფერი აქ ბარიერი არ იქნება, ბარიერიც აქ. აფივე. მაგმა მაჯუკა არ მინდა თქო უთხარი, მაგრამ არა გინდა თუ არა წაიღეო რა. აა, რა ვქნდა, უბრალოდ რა გავაკეთო არ ვიცი. ვაძლობა გოდნიკა მაგმასთვის. არა, მაგმა მომცა რომ მე უკან მივცე. პროფესიონალი არის რა. კუიკისტიზამი. კუიკიუშოვე. არ ვიცი რა თქმა უნდა. იყოს კაი.
პიქიც იმისთვის მომცარო სხვა რაღაცა მომცეს რა ხდება ჩემი კაი გაგიჟდება ადამიანი სპაიდი ვიშოვე ეს რა არის სპაიდერი რანაივეჩი სპაიდერის იმისთვის მომცარო სხვა რაღაცა მომცეს რა ხდება ბარი მსავს მიცემთ აპაუი ჩემი სასწაულებია ბოლოს და ბოლოს რას მაძლებს აზია რომ შეიძლება ისიც მიჩე და მომწეს კიდე სხვა რამე როგორ დასრულდება ეს ამბები აზია რომ რა მოხდება იო დასრულდა გაიგრო ვიდეოს ვიღებ და კიდე რაღაცა უნდა კიდე სპაიდი და კვიკი უკვე ორი ერთში აჰა ლავის სანაცვლოდ ვერა აჰა ის ოუ სამი ერთში ხდება სასწაულები ხდება უბრალოდ ჩემო მოკითხეში ახლა გოდნიკა აბა მომცა წავედით ახლა ლეველისთვის მოვედი და მე კიდე აქ ტრიგერობა დავიწყე ოუ აი ისინი მაინტერესებს ეს რა არის ახლა რა რა იყიდება აბა ბაბა ბაბა არაფერი არაფერი სასწაული აბა რინდომში რა მოგივა მაგ საერთოდ რინდომ მისპული კი და მოვიდა ბარიერი მეორე ჯერ ხო მოაქვს ის ოუ მოაქვს აქ დავაქვს ვერა მე დაინახავს აბა ვიმე თუ დაინახავს ო ვინ წაიღო ჩიმბიკე გონი გამოიყენა იმან ეგ ფრუიტი ბარიერი გამოიყენა აბა აუ მეც და გამომეყენებინა ვაფშე მე ხო ბუდა შემიძლია და ბისმე დრო სავიღო ვაფშე მაგარი იქნებოდა просто მენდა ხარა შეულია და ой დავიღოთ პირველი მისია ფიშმენებზე ვინ არის აბა ესენი არიან ფიშმენები მოიცეგრი არ მოწყოს უბრალოდ ბრძოლა XP დამჭირდება ან იყოს XP-ს გარეშე პრობლემა დავიდა აკვე ჩოდესე კიც მიიმწყდია თუ რა შეება ჯი ორივე მიიმწყდია და უფრო მალე ვიკაჩე ნიოსია რა გოდნიკა ეგ არის 156 ვართ უკვე დრაკონს აკრაუნდა დრაკონი და ბოდიელოს მოიძე გავიექტიურე ძალები ჩეკე შენ დრაკონი შენ სათახა ოდი აკა ვაკ ჩემი ეს რა არის შენ ძალები ელექტრო დარწმები ყველაზე გენიალური ძალა გამო ოუ დომ სახე გაუნგრია თავში ჩარტყა პირები კაპში ჩემი კეი დრაკონი ნახე რა სუბერავს ვადია ვეჩი ანუ მიდიხარჩი ჩემო გარწყო ვაფშე ვერ ვურტყა ვერაფერს რანაირად ვერ ვურტყა ვერაფერს ოპა ცოტა 300 და ვარტყი 300 დარტკმულია ცოტა დარჩა და გავანადგური ჩემი კეი საწავიდა აი კი გაიქეცი ოახ რა გაიქეცი აქარი ამდენი ხანი შენ მოწი ვაჩი ყველაზე თუდი ვიღაცა ვარ ამ ბრძოლაში ყველაზე ვიღბლო ბიტურება ვიცი ეს მოხსნა ეგ არის მისე შეოსული თორე ეგ იყო მოდი თამე დავასალხო თუ მოგწაფიდეო ლაიქები არ დაივიწყოთ და გემში დავებით უკვე შემდეგ ვიდეობამდე ნახვამდის